14 მაისიდან უცხოეთიდან გამოწერილ ამანათებს მომსახურების ახალი საკომისიო ემატება. Ეს შემოსავლების სამსახურის ინფორმაციაა, რომ ცვლილება თვითმომსახურების ელექტრონული სერვისების სახალისებისთვის არის მიღებული, რადგან მომხმარებელს e-customs მეშვეობით ამანათის წინასწარი გატარების შემთხვევაში უფრო ნაკლები თანხის გადახდა მოუწევთ, ვიდრე ამ ოპერაციის ფიზიკურად გესში შესრულება ეღირება. Როგორ მუშაობს სისტემა? Ამას ყველაფერს გავივლით დავით ბერუშულთან ერთად. დავითი Getit.gs-ის დამფუძნებელი და მართველი პარტნიორია და მე მას მივესალმები. Გამარჯობა. Დილაშიდობისა. Დილაშიდობა. ინგლისურის ელემენტარული ცოდნა, აი ბაზისური საკმარისია, რომ მიხვდე Getit.gs რისთვის არის შექმნილი და რა წარმოადგენს, მაგრამ ავხსნათ მოდი კომპანიის შესახებ, რომელსაც წარმოადგენთ, რას ემსახურება და რისთვის შეიქმნა. Getit.gs დაფუძნდა 2009 წელს და 2009 წლიდან დღემდე ყოველდღიურად ემსახურებით მომხმარებლებს ონლაინ შეძენილი ნივთების ჩამოტანაში. ძირითადად მიმართულება აქვს ჩინეთიდან, ამერიკიდან, დიდი ბრიტანეთიდან და არაბთა გაერთიანებულ საემიროებიდან ამანათების ტრანსპორტირებას. დავით, როგორ ხდება ჩემ შემთხვევაში? Მე არამხოლოდ Getit.gs-ზე ნაკლებად მიწევს დროიდან გამომდინარე ამ ყველაფრის დაკავება, მაგრამ მაგალითად როგორ ვიყენებ მე, როგორც მომხმარებელი Getit.gs, ანუ რატომ ვიყენებ? Ამ შემთხვევაში საუბარია, რომ ვარჩევ ყველაფერს პირდაპირ თქვენ პლატფორმაზე, თუ მას ვიყენებ თქვათ როგორც ლოჯისტიკურ საშუალებას. Როგორც ლოჯისტიკურ საშუალებას ვიყენებ, ანუ ჩვენს ვებგვერდზე რეგისტრირდება მომხმარებელი და ეძლევა სხვადასხვა ქვეყანაში საწყობის მისამართი, რომელსაც იყენებს უკვე ონლაინ მაღაზიებში გამოწერისას, უთითებს ჩვენ მისამართს, მინდის ჩვენ მისამართზე ჩვენ დანარჩენს უკვე თქვენ ვაგვარებთ, ასე ვთქვათ, ვიღებს მომხმარებელს. Და ამას უკვე აკეთებთ, გამოდის 13 წელიწადია. 13 წელიწადია, 2009 წელიწადია. გადაწყვეტილება, რომელიც გავახმოვანე, რომელიც მიღებულია შემოსავლების სამსახურის მიერ, ოფიციალური რელიზით, დავით, ის ახსნილია იმგვარად, რომ ეს ახალისებს e-commerce. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, სკეფსის ვატყობ. კი, იმიტომ რომ გეზზე IAP იქნება. IAP, ანუ უკეთესი გამოვა, რომ თქვენი კომპანიის ან სხვა თქვენი კოლეგების თუ კონკურენტების კვალობაზე ეს უნდა იყოს უკეთესი, უფრო კომფორტული და თქვენთვის ხარჯების დამზოგავი. პირველი დავიწყებ იმით, რომ დისტანციურ სერვისებს მხოლოდ მივესალმები. Და რაც უფრო გამარტივებული იქნება მომხმარებლის ამანათის მიღება, თუ ნებისმიერ სერვისის მიღება, ამას მივესალმები. მაგრამ არის ორი საკითხი, რომ გესში ეს ამანათები არ ბაჟდება. ისედაც. გარკვეული გამონაკლისების გარდა. ძირითადა, ანუ კანონში წერია და შემოსავლების სამსახურის ოფიციალურ გვერდზე RSG-ზე წერია, რომ ამანათების დეკლარირება, ანუ გამბაჟება, ახდენს გადამზიდი კომპანია, საფოსტო გზამის გადამზიდი კომპანია. Ანუ ჩვენ ფოსტები ვაკეთებთ ამას და არა გეზი. გეზში იშვიათ შემთხვევაში უწევს მომხმარებელს მისვლა. რაც შეეხება ამ წახალისებას e-commerce-ზე გამბაჟების სამართლის. თვეზე მეტია, უკვე 14 მაისიდან ეს გადასახადი დაეკისრა მომხმარებლებს, ანუ ამანათ, რომელიც ვაჟდება, დამატებით უწევს გადახდა. ეს პლატფორმა ჯერ არ არსებობს, არ არის გაშვებული, ვერ აბაჟებს ადგილი. ანუ ისევ ჩვენ ვაბაჟებთ ფოსტები, უბრალოდ მომხმარებელს დაემატა გადასახადი. Da, cam o idee, rot, cuventa asta fiscală ori funcția și ei ținut, anu bugetul, cuveni gaulit, ce dismeti. Cuven da, cuven da, cuven da, da, plus că de o, tot să declarația, ibaș de o, da, să bajă declarația, nu cam bajă basu, că trebuie să amanat. Cam bajă bula amanat, stau să bajă declarația, să ne dat, mom fare bă, să azi, da, ucă valde buli, să gada să cadă organul, să ne cum mom fare bă, mim grebi, da, are ce. E ca cuven da, cuven mata erti funcția, că de o, ai să mom să cure bisa fasuri, o silaria, silaria, da, sama silaria. Unda მოუთხოვოს ჩვენ, რომ ჯერ შეიტანოს ბიუჯეტში, მოიტანოს ქვითარი და ხოლო ამის შემდეგ დაუბეჭდოს დეკლარაცია. Მაგრამ მეორე პრობლემა ის არის, რომ დეკლარაციაშიც და ERS-დან მიღებულ შეტყობინებაში წერია, რომ ამის გადახდისთვის 30 დღე აქვს მომხმარებელს ვადამარა შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტი გთხოვს ამის წინასწარ გადახდას, ანუ აი ერთმანეთთან რაღაცა კაზუსში მოდის ეს. Და გამოდის, რომ თქვენ გიწევთ გადახდა ამ შემთხვევაში? Არა, მომხმარებელს ვერ უბეჭდავთ. თქვენ ვერ გამოუწერთ საბოლოო დეკლარაციას? ჩვენს ვერ ვასრულებთ. Უიმან არ მოიტანა გადახდის ქვითარი. დიახ, წინასწარ უნდა წარმოადგინოს გადახდის ქვითარი, ანუ გადახდის ადმინისტრირება დაგვემატა ჩვენ. Ანუ გილოცოთ შემოსავლების სამსახურის უშტატო თანამშრომლობას. Ну, ფაქტიურად ესე გამო. Კარგი. Რა შეიძლებოდა ყოფილიყო? Მოდი გავაერთიანოთ, დავით, თქვენი პასუხი პირველი, რომ ერთისხრივ მიესარმებით ყველა
distanțiul da electronul umsahurebas, ce mi-hmat cu el, magra meu respectiv cazul tango, sac meac, rom platforma romelis, tot cmeti mai si dan unde am cmet de bulico, realura dar aris, da piscaluri, administrerebis, funcții smata rebeli, activul at gahtit, gadam zidavebi, postis servise, sa ce leba e post gamo savali. Nu, gamo savali. Ana mușaudes, is platforma. Nu, ana mușaudes, mă de acrin la uitot, is amușaudes, da, kiba tono. Antu momsahur, anu tanga is gada sahadi, ari momsahurebis gada sahadi, shemosavlebis samsahuris, mer gacevuli momsahurebis gada sahadi. Tu meuceo momsahurebas is rasuashia, rato uxt. Tu tkveni igebs tanhas, ki batono gauciet tkven momsahureba, ketili me upro kholot mokharuli viknet, meti araperi. Tao mashi me nu nu araperi. Kho da tan me damatebit funktsia shem damematao, kideo anu bugaltaria tsalke onda vazarmo, anu administrireba iman gadaikhada momkhvarebelma, ar gadaikhada. Ho, rat Walteria, imtoro es pirdapiri tanxebia, romelis byudzhetshi unda mie. Kibat. David, bolo kitkva. Anu gamovida, rom relizi, romelis am shemtkhovashi me tsavikitkhe, rat shemosavlobis samsakhuridan momdinareobs, ertis khlo gamogritskhavs platformis arqopis gamo, mis uqopil shesrulebas, rats am droistvis chven verts dadebit zeda verts uarqopitse, ver visaobrebt ino ro ubrovt platforma ar ari. Faktia. Es ari fakti da meores rivi dges get it gis magalitze, mskavsi sva. Cadam zi dăbi, tkoni tamadobit, hart chartulebi am funcțiis șesrulebași. 100%. Esari realoba. Realoba, esari, anu, ce dagoemata funcția, ro, es gada sahadebi șesrulebi bugetshi vakontrolots, damatebit eza, tan, sakhamtsepo axtevinebs servisshi puls, romelsats tviton aruzes, euneva, ro, tu ar ginda gadaxta platforma gamoiqane, mara platforma jer gashvebuli ara. Nu, sabolo jamshi chven miuget ubralot gazdili gada sahati. Meti arafe. Tavi da bolo, egari. Megari. Sărmătoare, GTG. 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 Sărmătoare